დღეს დეპუტატები ბიუროს საგანგებო სხდომაზე შეიკრიბებიან. სხდომა დაახლოებით 9:30 უნდა დაიწყოს. სწორედ ამ შეკრების დროს გადაწყდება, როდის დაინიშნება პარლამენტში რიგგარეშე სხდომა. ამ სხდომაზე კი კომპენსაციების საკითხი უნდა განეხილონ, რომელიც პრეზიდენტის დავალებით გაიცემა კახეთში სტიქიის შედეგად დაზარალებული მოსახლეობისთვის. შეგახსენებთ, რომ პარლამენტში რიგგარეშე სესიის დანიშნვის დავალება დეპუტატებს საქართველოს პრეზიდენტმა რამდენიმე დღის წინ თავადვე სთხოვა.